ამერიკის შეერთებულ შტატებს ყანის ბოლო, აი სოფლის ბოლო ოლიგარქმა დაუბლოკა ელჩი, ეს ყველამ კარგად ვიცით. ადმინისტრაციამ ამერიკის შეერთებული შტატების ამას გადაყლაპა, ესეც ძალიან კარგად ვიცით. ელჩი ამ ქვეყანაში არის 2 წელი და მე პირადად აი ყველაზე უფრო, აი რა ვიცი, კვინტესენცია ვარ ალბათ დევნის, ხო, ამ ქვეყანაში, ხო? რომელ პოლიტიკურ პარტიასაც გინდა იმაში გავეჯიბრები დევნაში მეც და ჩემი ტელევიზია. არსად მისასვლელი არ მქონდა, არსად დავდიოდი, მე კარლი ჩამოვიდა და მასთან მივდიოდი, რო ჩამოვიდა ქალბატონი დეგნანი, მას მე ვითხოვ შეხვედრას. არც ერთ ოპოზიციურ მედიას ქალბატონი დეგნანი არ შეხვედრია, პირდაპირ ვამბობ, არც ერთს და არც ერთი პირადი შეხვედრა არ ჩაუნიშნა. კვირაში ერთხელ ვიყავი ბატონ კელისთან. კვირაში ერთხელ ვიყავი, იმიტომ რომ ვიყავი ადამიანი, ვისაც დევნიდან. რომ არა კელის განცხადება, რუსთავი, რომელმაც joint statement-ი გააკეთებია ასევე ევროკავშირის ელჩს, რომელიც დიდი სიმპათიით არ იყო მაშინ ჩვენს მიმართ განწყობილი. რუსთავი 2 არ იარსებებდა. წავიდა კელი სრული სიჩუმე უელჩო ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ის გადაწყვეტილება რაც მივიღეთ უკაცრავად ევროსასამართლოს მხრიდან ადამიანის უფლებათა სასამართლოს მხრიდან სტრასბურგის რუსთავიორის წაღება სრული სიჩუმე ამ ფონზე თავარი ოპოზიციური არქის შექმნა სრული სიჩუმე არც ერთი შეკითხვა რამე ხო არ გჭირდებათ ვინ ხართ მოდით და შემდეგ ჩამოვიდა ქალბატონი დეგნანი სრული სიჩუმე ამის შემდეგ ჩვენ ვაკვირდებით ერთ-ერთ ყველაზე ძალადობრივ კამპანიას საქართველოს ისტორიაში წინასაარჩევნოს დახვრეტები მანქანების ხალხის ფეხებში სროლა სრული სიჩუმე ორივე საელჩოსგან პირდაპირ გეუბნებით პირდაპირ ეთერში ვამბობ სრული აბსოლუტური სიჩუმე და ამის შემდეგ ის რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ რატოა გასაკვირი რატოა გასაკვირი ამის შემდეგ? ჩემი აზრით არ არის ამის შემდეგ გასაკვირი და ზუსტად ქალბატონი დეგნანი და ბატონი ჰარცელი არიან პასუხისმგებლები წინასაარჩევნო გარემოს ამგვარი წინასაარჩევნო გარემოს გატარებისთვის და მათ შორის შედეგებისთვის. თუ ჩემი აზრი გაინტერესებს ვახო, იმიტომ იბრძვიან ახლა იმისთვის რომ რამე გამოვიდეს, იმიტომ რომ მათ შორის მათი უმოქმედობა არის ამ ყველაფრის წინაპირობა. აი ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მე ლაპარაკი ვიცი ღია და პირდაპირ. ქალბატონო ნატო ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ გავიაზროთ, რომ პასუხისმგებლობა თავიდან ბოლომდე არის ჩვენი პასუხისმგებლობაა. ძვირფასი ელჩი, რომელიც ცდილობს მხარში დაუდგეს ამ პროცესს და ხედავ, რომ პარლამენტში შესვლას მთხოვს და ეს შესვლა არის დანაშაულებრივი ნაბიჯი, მე მაქვს უფლება, რომ ამ მოსაზრებას არ დავეთანხმო და თუნდაც გავაკრიტიკო მისი მოსაზრება, იმიტომ რომ ის ოპოზიციას აფიქსირებს. რა აზრი აქვს იმ ადამიანების ფასილიტაციით მოლაპარაკებებს, რომლებიც ვერ ხედავენ ვერანაირ სხვა ვერსიას უკაცრავად გარდა პარლამენტში შესვლისა. აი მაშინ ჩემის აზრით პოლიტიკური კლასი ამ კომპლექსსაც არ მოვიშორებთ, რომ რახან მაგალითად ჩვენი ძვირფასი სტრატეგიული სახელმწიფოს ელჩი საქართველოში რაიმე სიტყვის და მაშინ ესე იგი რა მოსაზრებაც არ უნდა გამოთქვა საჯაროდ ყველას უნდა დავეთანხმოთ. გეთანხმებით დღეს ტაბუსახსნის დღე არის მოვხვი რომ ყველაფერს დავასრულოთ თუ შეიძლება ნიკა. ანუ კრიტიკა არ შეიძლება მეც აქტორი ვარ მით უმეტეს ნაციონალური მოძრაობა ამ პროცესში აქტორია და აქტორი არის ქალბატონი დეგნანიც ხო? პოზიციას აფიქსირებს რომ შედი. არა, სავალდებულოა. დიახაც, ხო? არის აქტორი. ანუ როცა პოზიცია ფიქსირდება, ამ პოზიციას ან იღებ, ან აკრიტიკებ, მაგრამ როდესაც მე პროსახელისუფლება მედიამს თარგმნის შემდეგნაირად თვითონ თავს დავესწრით და რამდენიმე ჩემი კოლეგაც გამოდის რომ თავდასხმა მიუღებელია ესეც კომპლექსია გასავლელი გვაქვს რა მე გეტყვით ვა კომპლექს რა ქვია გასავლელი გვაქვს ეს გზა თქვენი კოლეგებისგან უფრო გასაკვირია სამთავრობო მედიები მაგაში იღებენ ნიკა ფულს რაც შეეხება კოლეგებს რომლებიც ამაზე ლაპარაკობენ ამას ქვია პოსტკოლონიური კომპლექსი საბჭოთა ადამიანებს ახასიათებთ ეგეთი კომპლექსი იმიტომ რომ ჩვენი კოლონია ამერიკა არ ყოფილა არასდროს უკაცრავად დავასრულებ ეს არის პოსტკოლონიური კომპლექსი სასაცილოა დღეს და სამარცხვინო ადამიანს ეგონოს რომ 21 საუკუნეში დიპლომატია პოლიტიკაში არის გადამწყვეტი. ეს არის სამარცხვინო დიპლომატია არის მე-19 საუკუნის პროდუქტი და მე-20 საუკუნეში საბჭოთა კავშირის დაშლით მისი ასე ვთქვათ მწვერვალები დაპყრობილი იქნა და დასრულდა მეგობრებო საჯარო პოლიტიკა და სახალხო პოლიტიკა არის მთავარი ტექნოლოგიური იარაღი ყველა ქვეყანაში ამერიკის შეერთებული შტატებით დაწყებული უმცირეს ევროპულ დემოკრატიამდე დამთავრებული. ის რომ დიდი ძმის აღქმა კონდეს ამერიკის ელჩის მიმართ, ეს უკვე შეურაცხყოფელია საკუთრივ იმ სახელმწიფოსი, რომლის ელჩსაც ვლაპარაკობთ. იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პოსტკოლონიური
კომპლექსი, სინდრომი საბჭოთა კავშირში ნაცხოვრები ადამიანების. არასდროს არავინ არ არის აპრიორი მართალი. არც ამერიკის ელჩი, არც ამერიკის პრეზიდენტი. დიდი ბოდიში, მაგრამ ქვეყანა, სადაც ტრამპი იყო პრეზიდენტი, რომელსაც ტვიტებს უბლოკავს ამერიკული სოციალური ქსელი ტვიტერი, დიდი ბოდიში, მაგრამ ეხლა რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, ამის კრიტიკა არ შეიძლება ვინმე რომ ითხრას, დავცინებ დიდი დაცინვით და უკაცრავად არგუმენტი რომ ელჩი ესეთია და ესე ფიქრობს, ეს ელჩის საწინააღმდეგო არგუმენტია და არა თქვენი პოზიციის. ჩემი აზრი არის ესეთი, მე ზოგადად მახასიათებს ესეთი აზრები და ტაბუ არ ვიცი, მაგალითად თავს დამესხენ როგორ აკრიტიკებ ევროპულ ინსტიტუციებსო, სტრასბურგის სასამართლო რო გავაკრიტიკე, სასამართლო რომელმაც ცნობილი ევროპული დემოკრატიების მედროშეების, აზერბაიჯანის, ლატვიის, ალბანეთის და ამგვარი მოსამართლეების მეშვეობით შემდგარმა კოლეგიამ, ლადო ჭანტურია ცნობილი მედროშის, კიდევ ერთხელ ვიცი მედროშისაც, აი ამ კოლეგიამ რომ რუსთავი 2 წამართვა, თურმე ევროპული სასამართლოს გაკრიტიკება არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ევროპას ურტყავს. ევროპას ურტყავს და ამერიკას ურტყავს ელჩების, სასამართლოების და ასე შემდეგ ცუდი, არასწორი, ანტიქართული პოზიციები. აი ეს ნამდვილად ურტყავს ევროპას და ამის ართქმა, დამალვა ხალთაში მახათის დამალვაა, მეგობრებო და უბრალოდ სირცხვილია თან. არ შეიძლება ფეტიშიზაცია არც ელჩის, არც არავის საერთოდ. ამ ქვეყანაში თუ ხარ პოლიტიკოსი, ფეტიში არის ერთადერთი, ის ვინც არის ხელისუფლების წყარო, ქართველი ხალხი, წერტილი. გისმენთ? თუ შეიძლება, რისი თქმა მინდა, იცით? ხომ უნდა გავიაზროთ. ახლა თუ შეიძლება